Sanam bilete biz. Kaşı prazı kadar vidudu. Ömünde çemiz sümenirli çavakımı sakmış kurşirom. Tliyanat mutsumul. Sayıcı gamuk ene buluya masalaşı patonim. İlya meko kişülizde çotne devizis miyer. Kamuşu buli sakın zonelu muzro biz. Asa biz şey sakıp. Romeliz gamuşu soruyata samçels. Raçı ekibi biletebs. Ki ak Tlianobashi biletebi წარმოადგენს ილია მეგოგიშვილის და შალვა უბგაიძის მიერ შედგენილ საგამოცდო ტესტებს. ასე რომ ეს საკითხები შეგვხვდება დაუცილებლად გამოცდების დროს. მაშ ასე დავიწყოთ. საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის დროს ღოლი ვალდებულია და შეგახსენებთ რომ ჩვენ გვიწერია ავარიული შუქურა სიგნალიზაციის გამოყენების წესებში რომ დაუყოვნებლივ გააჩეროს სატრანსპორტო საშუალება და ჩართოს ავარიული სიგნალიზაცია, ანუ აქ სწორი პასუხია მესამე. სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის ჩამორთმევის შემთხვევაში მძღოლმა თან უნდა იქონიოს და უნდა იქონიოს როგორც იცით სარეგისტრაციო მოწმობა, ანუ ტეკ პასპორტს რომ უძახით და მართვის მოწმობა. თუ მართვის მოწმობა ჩამორთმეული აქვს, მაშინ რა თქმა უნდა დროებითი მართვის მოწმობა და აქ სწორი პასუხია ორივე ზემოთ ჩამოთვლილი საბუთები. მექანიკური სატრანსპორტო საშუალების მძღოლი ვალდებულია თან იქონიოს და უნდა იქონიოს შესაბამისი სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობა, ტეკ პასპორტი და სწორი პასუხი აქაც სამი. საერთაშორისო საგზაო მოძრაობაში მონაწილე მექანიკური სატრანსპორტო საშუალების მძღოლი ვალდებულია თან იქონიოს. კონვენციის შესაბამისი სარეგისტრაციო დოკუმენტები და აქ იგულისხმება ვიზა, საზღვარგარეთ პასპორტი და ასე შემდეგ. რაც შეეხება თუ იგი ავტომობილით იმყოფება, რა თქმა უნდა საჭიროა ეროვნული ან საერთაშორისო მსხოლის მოწმობა და აქ სწორი პასუხია, ესე იგი ორივე ზემო ჩამოთვლილი დოკუმენტი. შემდეგ ჩამოთვლილიდან რა შემთხვევაში ითვლება სატრანსპორტო საშუალება საერთაშორისო მოძრაობაში მყოფად? განმარტებული გვაქვს ესეც, როდესაც ის არ ეკუთვნის ფიზიკურ ან იურიდიულ პირს, რომელიც ამ სახელმწიფოში არ ცხოვრობს, არ არის ამ სახელმწიფოში რეგისტრირებული, ამ სახელმწიფოში დროებით იმყოფება. და სწორი პასუხია ყველა ზემო ჩამოთვლილ შემთხვევაში. საქარე მინის რომელ მხარეს თავსდება სატრანსპორტო საშუალების ტექნიკური დათვალიერების გავლის დამადასტურებელი ფორმატი? მარცხენა ზედა კუთხეში არა, არა, სწორი პასუხია საქარე მინის მარჯვენა მხარეს. ნება დართულია თუ არა სასწავლო სულების ჩატარება ავტომაგისტრალზე? რა თქმა უნდა, არ არის ნება დართული. სასწავლო მექანიკური სატრანსპორტო საშუალება აღჭურვილი უნდა იყოს და ესეც აღწერილი გვაქვს, რომ უნდა იყოს დამატებითი სამუხრუჭე და ამძრავი სატერფულებით, დამატებითი უკანახების სარკით და ამოსაცრუბი ნიშნებით. ანუ აქ სწორი პასუხია მესამე. ყველა ზემო ჩამოთვლილ აღჭურვილობით უნდა იყოს აღჭურვილი სასწავლო მექანიკური სატრანსპორტო საშუალება.